ესეც არის ერთ-ერთი დინასტიის ყოფილი საცხოვრებელი. საცხოვრებელი უფრო სწორედ არის მარჯვენა მხარეს და აქ არის წარწერა განათლებასთან დაკავშირებით. ყველაზე საუკეთესო მოსწავლე, ვინც ყველაზე საუკეთესოდ სწავლობს. და გიმართებოდ სცენას ხედავთ ახლა თქვენ ჩემს უკან. ამ სცენ უფრო სწორედ მაყურებლებს ხედავთ, რომლებიც ესწრებოდნენ აქ სხვადასხვა წარმოდგენას და რაზეა საუბარი. აი ნახეთ, ეს არის სცენა, სადაც საოპერო წარმოდგენები იმართებოდა და გამოსახულია ოპერის შემსრულებელი ქალბატონი. სწორედ აქ დინასტიის წარმომადგენლები ატარებდნენ სხვადასხვა სანახაობებს, კონცერტებს და განსაკუთრებული აქცენტი კეთდებოდა ოპერაზე, რომელიც იმართებოდა ჩემს ზურგს უკან. და ნახეთ რა ლამაზი სანახაობაა. მინდა რომ ჩემთან ერთად ნახოთ ეს ყველაფერი თქვენ. ულამაზესი სანახაობა აქ თევზები დაცურავენ. და ესეთ მშვიდ გარემოში უსმენდნენ დინასტიის წარმომადგენლები ოპერას. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც არ მინდა გამოგჩეს. ვიკითხე, რატომ არის აქ წყალი და რატომ დგას სცენა წყალში? რა დაწვითო აქვს ამ წყალს და როგორც ამიხსნეს? წყალი გამოიყენებოდა და იყო აკუსტიკის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. ანუ მაშინ მღეროდნენ მიკროფონების გარეშე და წყალი მომღერალს, ანუ ოპერის მომღერალს და მის ხმას და სიმღერას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდა. და რა ხდება დღეს აქ? დღეს აქ წარმოდგენები ისევ იმართება და იმართება მხოლოდ მაშინ, როდესაც ეროვნული და განსაკუთრებული დღესასწაულები აქვთ.